უფასო განათლება თბილისელებისათვის დღეიდან მერია ინგლისურისა და კომპიუტერის შემსწავლელ უფასო კურსებს ხდის სწავლანების მიერ მსურველ შეუძლია. განათლების მიღება დაინტერესებულ პირებს სამუშაო საათების შემდეგ მერისა და გამგეობების შენობებში შეაძლებათ. მერიაში უკვე დარეგისტრირდა 25000-მდე მოქალაქეები. 2010 წელს განათლების მიღების შანსი 10000 მსურველს ექნება. პროექტი მომავალ წელსაც გაგრძელდება. ყოველ წარმატებულ კურსდამთავრებულს საჭიროების შემთხვევაში მერია სამსახურის დაწყების დროს რეკომენდაციას გაუწევს. ეს კუბი ამთავრდება არც წელს და არც მომოწელს, დამოკიდებულია თვითონ თბილისელების სურვილზე. უკვე 25000-ზე მეტი განაცხადი არის შემოტანილი და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა სურვილი დავაკმაყოფილოთ.